სტუდია მაესტროს ეთერით მოგესალმებათ რეკორდ კლუბი. რა თქმა უნდა, საუკეთესო სურვილებით. საღამო მშვიდობისა. თუ თქვენ რეკორდის დასამყარებლად დურუხუნჭუას შეგინებას ელოდებით, დამიჯერეთ არც ისე დიდხანს მოგიწევს ცდა. შე დაამყარე რეკორდი. დარეკე და მოდი ბოლოს და ბოლოს. მოკლედ შეგულიანების ამ მეთოდს იმედია შედეგი ექნება და ერთდროულად მოგვაწყდება რეკორდსმენთა მთელი არმია. რეკორდ კლუბის პირველი სტუმრის ვინაობას ახლავე უნდა შეგაგუოთ, თორემ მის დანახვაზე შეიძლება ას და უს კომბინაციის გერები წარმოთქვათ. მაშასე გოდერძი მახარაძე, ხოლო ახლა უკვე მეხუთე სარეკორდო ასპარეზობით. რეკორდსმენთა რეკორდსმენი ცოცხალი თავით არც ბურთის კენწულას ანებებს თავს და არც ჩვენ. ეს მისი მეხუთე რეკორდია, რომელიც 2000 წლის 1 აპრილს დინამო სტადიონზე დაამყარა. ადგილზე გაუძრავლა 45 წუთი და 10 წამი ბურთი თავით კენწლა. როგორც ყველა სერიოზულ ჩვენებას, ამ რეკორდსაც თვალყურს ადევნებდა სპეციალურად შექმნილი კომისია. წინა 4 რეკორდის მსგავსად მეხუთემაც მშვიდობიანად ჩაიარა. მიუხედავად იმისა, რომ გოდერძი რეკორდული სიხშირე ჩანს ტელეეკრანზე, შემდეგი მე-6, მე-7, მე-8 და მე-10 რეკორდის დამყარების შემთხვევაშიც მოგიწევთ მისი დანახვა. ასე რომ უსურვებთ მას გამძლეობა ჩვენ გაძლება. ახლა 45 ისე აფრიგელს მომდა განაკეთები. პირველი მსოფლიო რეკორდი იყო 8 საათი. კორეას მოუხსენი. მეორე რეკორდი 18 საათიან სახსრებედი 4-ჯერ და ჩამოვედი. მე კილომეტრ ნახევარი გევიარე და დავაფინიშე. მესამე სოფლიო რეკორდი იყო მცხეთიდან თბილისში ჩამოვედი 18 კილომეტრი და მეოთხე რეკორდი იყო ძემიდან ჩამოვედი 30 კილომეტრი და 250 მეტრი 5 საათი და 34 წუთი. გოდერძის მიღწევები გინესის წიგნში შესულია. მის გვერდით დაფიქსირებულია უამრავი საინტერესო ფაქტი. ჩვენ შეგვიძლია გაჩვენოთ ყველაზე საინტერესო სარეკორდო ფოტომასალა. ოჰაიო შტატის ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა საკუთარი შესაძლებლობის დასამტკიცებლად ფუტკრების შლემში გადაიღო სურათი. მისთვის არც ერთ ფუტკარს არ უკვენია. ბრიტანულ რეიტინგში ვივალდის ალბომი 91 კვირის განმავლობაში პირველ ადგილზე იყო, რაც კლასიკური მუსიკის ალბომისთვის დიდი რეკორდია. ვერტმფრენიდან გადაღებული ფოტოთი წარმოდგენა შეგექმნებათ, თუ რა ხდებოდა 1923 წელს ლონდონის უემბლის სტადიონზე ინგლისის ჩემპიონატის დროს. გულშემატკივრები სტადიონზე თამაშის დაწყებამდე შეიჭრნენ. მათი რიცხვი 160,000 იყო. მუზეუმის მძარცველები ხშირად საქმეს იადვილებენ და ნაქურდალი ნახატიტილოები ჩარჩოს გარეშე მიაქვთ. ფერწერის ყველაზე ძვირფას ნამუშევრად 1911 წელს მოპარული მონა ლიზა ითვლება. ნახატი 2 წლის შემდეგ კვლავ დაიბრუნეს. გინესის წიგნში დაფიქსირებულია ბაყაყის 3 ნახტომი 10 მეტრ მანძილზე. ამ შემთხვევაში არა მარტო ბაყაყი, არამედ მასზე დამკვირვებელიც რეკორდსმენად შეიძლება ჩაითვალოს. სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ პროექტად ითვლება ბეტონის კაშხალი შვეიცარიაში. მის მშენებლობას 6 მილიონი კუბური მეტრი ბეტონი დასჭირდა. შემდეგი სტუმარი რეკორდ კლუბის სუპერ ბაბუა, ენერგიული და ყველაზე ამბიციური. რეკორდული რაოდენობის დარეკვის და მოსვლის შემდეგ მიაღწია იმას, რომ საჯაროდ ეჩვენებინა და ეთქვა, თუ რა შეუძლია. 78 წლის გრიგოლ ხელახსაშვილი გორიდან ჩამოვიდა. აქტიური მოხუცი აქტიურად აპირებს რეკორდებში ჩაბმას. 24 წამში თავის 100 ბრუნს აკეთებს და ამავე დროში სხვა ხელახსაშვილისეულ ვარჯიშებს. შემიძლია გადავცურო მდინარე, როგორაც შემიძლია მტკვარსაც გადავცურო და გადმოვცურო კირევაზე და შეიძლება წყალქვეშაც გადავიდე ეგეთ ნაპირიდან მეორე. აქედან შემიძლია, აქედან ტელესკოპიდან სადგურამდე გავიდე ბრუნით გაუჩერებლის თუ ერთ ხარეზე. ვარჯიშობ და ვარჯიშობ. ჩემი იდეალი არის ვარჯიში, ვარჯიში და რეკორდების დამყარება, მსოფლიო რეკორდების დამყარება. ზოგი რითი ამტკიცებს საკუთარ შესაძლებლობებს და ზოგი რითი. ერთი თუ ყველაზე კარგად ფურთის კენწულას ახერხებს, მეორე ყველაზე ენერგიული ბაბუის ტიტულს ეპოტინება, ხოლო მესამე ყველაზე ბედნიერ ნათელ მომავალს და იმედებს საკუთარ ყურებზე ამყარებს. ამაზე მოგვიანებით, ახლა კი ენერგიული ბაბუის შემდეგ მთელი ყურადღება ენერგიულ აკადემიკოსებსა და კიდევ რამდენიმე საინტერესო ინფორმაციას დაუთმეთ. თუ ავლივ ზურაბაშვილის გარეგნობაში უჩვეულო შტრიხის ზევნას დავიწყებთ, მაშინ ადვილად შევნიშნავთ მის ყველაზე გრძელ უბაშებს. ხოლო თუ ფსიქიატრის მიღწევებს გავეხსენებთ, მან შექმნა ასოციაციური ექსპერიმენტის ორიგინალური მეთოდი. აკადემიკოსი აკაკი შანიძე ერთადერთი ქართველი ენათმეცნიერია, რომელიც სიცოცხლის ხანგრძლივობით გამოირჩეოდა. თბილისის უნივერსიტეტის ერთ-ერთმა დამაარსებელმა ყველაზე დიდხანს სიცოცხლე და 100 წლის გარდაიცვალა.
შალვა კერესელიძემ გამოიგონა პირველი ჩაისაკრეფი მანქანა საქართველო, რომლის შექმნისა და წარმოებაში დანერგვისთვის 1967 წელს ჩვენს რეკორდსმენს ლენინური პრემიები მიენიჭა. კუჩხი ბედნიერი რეკორდული რაოდენობით გადის ეთერში ყოველი ახალი წელიწადის 2 იანვარს. როცა უკვე რეკორდის დამყარებას გადაწყვეთ, მაინც დააყენეთ გაღმა მხარეს დურუ ხუნჭუას როლში ვინმე. აუცილებლად გაგიმართლებთ, მაგრამ ვაი და ხელი მოგეცარათ, ნუ იდარდებთ. თქვენ სარეკორდო ცდას მაინც ვაჩვენებთ. ჩვენი შემდეგი სიუჟეტიც სწორედ იმ რეკორდსმენებზია, რომლებმაც პირველივე ცდაზე ვერ მოახერხეს რეკორდის დამყარება. როგორც ყველგან, ისე ყველაფერში არის გამონაკლისი. თუ ცხოვრებას ისე მოიწყობ, რომ მხოლოდ ერთი დევიზით გაიღვიძებ, მე ეს შემიძლია, აუცილებლად თქვენ ჯაფას შედეგი ექნება. დაახლოებით ამგვარი სურვილით იღვიძებს ჩვენი ერთ-ერთი თანამემამულეც, რომელიც ვარჯიშს საწოლშივე იწყებს. თავისი ძალა მან ფეხბურთის გარდა სპორტის ყველა სახეობაში მოსინჯა. ალბათ ძალიან იშვიათად დაფიქრებულ ხართ იმაზე, თუ რა ფუნქციები შეიძლება ეკისრებოდეს სხეულის ამა თუ იმ ნაწილს პირველადის გარდა. მაგალითად, წვერის სუნთქვის ორგანოა, თვალი მხედველობის, ყურის სმენის. თუმცა ჩვენი სტუმრის ყურებს მოსმენის გარდა სხვა ფუნქციაც აკისრია. შეუძლია 50 კილოგრამამდე სიმძიმის გირი ყურზე დაიკიდოს. გინესის წიგნში ის პირველ ათეულშია შესული. 1997 წლის 2 ნოემბერს მსოფლიო რეკორდი დაამყარა. 48 კილოგრამიანი გირი 10 წამის განმავლობაში ყურზე ეკიდა. 20 აგვისტოს 60 წელი უსრულდება. ორი დღით ადრე აპირებს ბათუმიდან ფოთში 60 კილომეტრი მანძილის გადაცურვას. ამ რეკორდს კი საკუთარ იუბილეს უმიზნებს. კიდევ ერთი უცნაური თვისება, გირებს ნიზლავზე სხვა ნივთებსაც უნაცვლებს. 20 ლიტრიან ღვინის ბოთლს ან თუნდაც ამავე წონის ბავშვს. მეუბნებოდ რომ შე რო ხელით ავწევე, უნდა მიმდეს ყურით ავწემე. ნუ წამოსთა ერთჯერ პროსტო. მერე მოუშინჯე რომ რამდენს ავწევ მართლა რო ეუბნები და მითხრას გასო რომ ნუ ავწი ახლა კერულა 16 კილო ავწიე მახსოვს. მე 20 კილო 24. ნუ ნერნელა მივყევ და დღემდე ვკლებ წევ ორფუთიან გირას. თუ ვიყიდ ვილესავა ყურე, ვიღე გვახურებ, თილა რო არ კიდო არ მოტო, შეიძლება რომ სიმძიმემ კიდო ჩამოტეხოს ან დააზიანოს. ყურადღება. რეკორდ კლუბი აცხადებს კონკურსს. შეგიძლიათ ყველაზე ფართო აუდიტორიას გააცნოთ თავი. რადგან თქვენი შესაძლებლობები მრავალმხრივია, ამიტომ ჩვენი შემოთავაზებაც მრავალფეროვანია. ყურადღებით მოისმინეთ კონკურსის პირობები. პირველი. მოდით ყველა, ვისაც რეკორდის დამყარება შეუძლია. მეორე. ნუ შეწუხდებით, ვისაც რეკორდის დამყარება არ შეუძლია. და მესამე. არ დაგავიწყდეთ, რეკორდ კლუბი თქვენი გულშემატკივარია და გერბით.